მოგესალმებით, საინფორმაციო პორტალ და რადიო სამხრეთის კარიბჭეს პირდაპირ ეთერში ახალგაზრდული გადაცემაა, მე კი მისი წამყვანი ლუბა გიორგაძე გახლავართ. დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმრები ახალგაზრდა შემოქმედები იქნებიან: სამცხე-ჯავახეთის სახელმწიფო უნივერსიტეტის სტუდენტები ნანიკო მიქელაძე და მირზა ბურძენიძე თავიანთი შემოქმედების შესახებ მოგვიყვებიან, რომლებმაც უკვე გარკვეული წარმატება მიაღწიეს ამ სფეროში. გეტყვით იმასაც, რომ ნანუკასთან სიახლეა მისი მოთხრობა სახელწოდებით „წარსული რეალობის ფონად“, ლიტერატურული კონკურსის ალერდი 2016-ის ჟიურის წევრების რჩეული გახდა და ამავე სახელწოდების კრებულშიც მოხვდა. ცნობისთვის ჩვენს მსმენელსა და მაყურებელს იმასაც შევახსენებ, რომ ეს კონკურსი საინფორმაციო ბანკ საქართველოს ახალგაზრდობის ორგანიზებითა და ასევე სპორტისა და ახალგაზრდობის საქმეთა სამინისტროს ორგანიზებით ჩატარდა, რომელშიც მონაწილეობას სხვადასხვა უნივერსიტეტის სტუდენტები იღებდნენ. ახალციხე კი ამას პირველად შეუერთდა. მივასალმები ჩვენს სტუმრებს, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისათვის და დავიწყებ ნანუკათი, სწორედ ამ კონკურსის შესახებ უნდა გკითხო. როგორ მოხვდი ამ კონკურსში, როგორ მოხვდა შენი მოთხრობა ჯერ კონკურსში, შემდეგ უკვე კრებულში, რამდენიმე სიტყვით რომ გვესაუბრო? პირველ რიგში მოგესალმებით, დიდი მადლობა რომ დაინტერესდით ამ კონკურსით და მომიწვიეთ. წარმატებას უსურვებ ზოგადად რადიოს. და ანუ რაც შეეხება კონკურსს, Facebook-ის საშუალებით გავიგე, რომ იმართებოდა კონკურსი ლიტერატურის შესახებ, რომელშიც მონაწილეობის მიღება შეეძლოთ სტუდენტებს და გადავწყვიტე, რომ მეცა და ბედი და თან ანუ ეს მოთხრობა სპეციალურად ამ კონკურსისთვის არ დამწერია, მქონდა დაწერილი და თემატიკა იყო ახალგაზრდული, ალერდი 2016-ის და გადავწყვიტე, რომ რაღაც შეესაბამებოდა ჩემი მოთხრობას და გავაგზავნე. ანუ თავდაპირველად ძალიან ბევრი კონკურსანტი იყო, როგორც შემდეგ უკვე დაჯილდოებაზე გვითხრა, სადღაც 200-ზე მეტი ადამიანი მონაწილეობდა თუ არ ვცდები და ანუ ჩემი მოთხრობა შევიდა 25 საუკეთესოს შორის, რომლებიც უკვე შემდეგ კრებულში დაიბეჭდა. რას ნიშნავს ეს შენთვის, ეს კონკურსი, ის რომ რჩეულებს შორის მოხდა შენი მოთხრობა? ანუ აქამდე მქონდა ხოლმე რაღაც წარმატებები კონკურსის მხრივ, თქვათ სტატიების კონკურსში გავიმარჯვე ანალიტიკური, მაგრამ ხატრული თემატიკის ნამუშევარი ჩემი პირველად გახდა, ანუ პირველად გახდა მოწონება, პირველად დაიმსახურა, რაც შემთთვის ძალიან დიდი სტიმულის მომცემი იყო, იმიტომ რომ აქამდე ყოველთვის წერდი და არ ვიცოდი რამდენად კარგი იყო. Ну, კითხულობდნენ მეგობრები, ახლობლები, ამბობდნენ რომ მოწონდათ, თქვათ მაქსიმუმ უნივერსიტეტის დონეზე, თქვათ ლექტორებს წაეკითხათ და ისინი აღნიშნავდნენ რომ კარგი იყო, მაგრამ ანუ ღირდა თუ არა თქვათ ჩემთვის რომ წერა გამეგრძელებინა, ეს არ ვიცოდი და ესეთი დიდი შეფასებელი არასოდეს მყოლია. შესაბამისად, ამ კონკურსმა მიპასუხა ჩემ ესეთ კითხვაზე, რომელიც ყოველთვის მაწუხებდა, უნდა წერო თუ არა და ალერტი ჩემთვის იყო პასუხი კი და ამ შემდეგ უკვე გავაგრძელებ და მივხვდი რომ ანუ მოწონს კითხულს ჩემი მოთხრობები და ღირს რა წერო. ძალიან კარგი. წარსული რეალობის ფონად ამ სახელწოდების არის ეს მოთხრობა. აქ საუბარია დაწყებითი კლასის მასწავლებელზე, რომელიც თავის მოსწავლეებში თავის წარსულს და თავის თავს ხედავს. ნანუკა, ხშირად არის ხო რომ წერლები სხვის მაგალითზე წერენ ხოლმე და სხვის მაგალითს გადმოსცემენ თავიანთ ნაწარმოებებში. შენ რისი თქმა გინდოდა ამ მოთხრობით, ამ ნაწარმოებით? ზოგადად ვფიქრობ, რომ თითოეულ ნაწარმოებში იქნება ეს დიდი რაღაც ტომეული წიგნი თუ პატარა ნოველა, ყოველთვის ავტორი თავის რაღაც პატარა მარცვალს დებს და ამ ნაწარმოების წაკითხვის შემდეგ შეგვიძლია რომ აღმოვაჩინოთ ეს ავტორისეული ჩანახატები უკვე ამ თხზულებაში. ჩემ შემთხვევაშიც ასე მოხდა, რა თქმა უნდა, ესე არ მომიგონია და ისე არ დამწერია ჰაერზე, არ მომგონია ეს ყველაფერი. რა თქმა უნდა, ჩემი მოსწავლეობის გამოცდილება არის აქ, შეიძლება ანუ კონკრეტულად ჩემი არა, თქვა ზოგი პირადად მე შემემთხვა, ზოგი რაღაც მინახავს ხო ჩემ კლასელებთან, მასწავლებლებთან ურთიერთობაში დაკვირვებებიდან გამომდინარე რაღაც დასკვნები გამოვიტანე, ცოტა რაღაცები შევცვალე რა თქმა უნდა და გამოვიდა ის, რაც დაიწერა საბოლოოდ. შესაბამისად, იმის თქმა მინდა რომ რა თქმა უნდა ეს რეალურ ისტორიაზეც არის დაყრდნობილი და ის დავწერე, რაც ანუ დამამახსოვრდა სკოლის პერიოდიდან, ასე რომ ვთქვათ.
მადლობა. შემდეგი კითხვით უკვე მირზასთან გადავალ. მირზა, შენ არ ყოფილხარ ამ კონკურსის მონაწილე, თუმცა ძალიან აქტიური ხარ ამ სფეროში, ძალიან ბევრ, ასე ვთქვათ, პოეზიის საღამოებში იღებ მონაწილეობას. ჩვენს მსმენელს და მაყურებელს რამდენიმე სიტყვით შენს შესახებაც რო ვუთხრათ, შენი შემოქმედების შესახებ და შენი პირველი ნაწარმოებით რო გაიხსენო. კი ბატონო, პირველ რიგში დიდი მადლობა მოწვევისთვის. რაც შეეხება ჩემს შემოქმედებას, არ არის საკმაოდ განსხვავებული შემოქმედებითი ადამიანი ვარ და რაც შეეხება ჩემს პირველ ნაწარმოებს, არ ვიცი იმას ლექსი ეწოდება თუ რაღაც შეიძლება ვიღაცამ ნაჩხაბნი. ყოველ შემთხვევაში მე ვფიქრობ, რომ დიდი მადლობელი ვარ იმისთვის, რომ მე მაინც რაღაცა შევქმენი და ძალიან მომწონს, რომ ოდესღაც რაღაც დავწერე, იმიტომ რომ ამან დიდი სტიმული მომცა იმისათვის, რომ მე გამეგზელებინე ჩემი საქმიანობა, მე ძალიან ბევრი მეწერა იმისათვის, რომ დღემდე მოვსულიყავი აქ და სხვადასხვა პოეზიის საღამოებზე მე მიიღო მონაწილეობა. ძალიან კარგი. და ორივესთან მაქვს კითხვა, როდესაც წერას ასრულებთ, ვინ არის თქვენი პირველი შეფასებელი, ვის აკითხებთ, როგორია მათი შეფასებები? წაღან კი მითხრან ანუკამ, რომ ანუ ასე ვთქვათ, დიდი შეფასებლები არ ამყავსო, თუმცა მე მგონია, რომ მაინც მნიშვნელოვანია ყველას აზრი, ვისაც არ უნდა შეაფასებინო, არ არის აუცილებელი ამ საკითხში მაინც და მაინც ექსპერტი იყოს, ასე ვთქვათ, ხო? და აი როგორ რეაგირებთ მაგალითად, რო სადაც ცოტა კრიტიკული შეფასებები მოდის ხოლმე, თუნდაც თქვენი მეგობრებისგან, თუნდაც იმისგან, ვინც თქვენთვის სრულიად უცხო ადამიანებისგან. მოდი მითხარი ნანუკა და შემდეგ. ჩემ შემთხვევაში ძალიან ანუ რაც დამწერია, ყველაფერი არ აქვს ანუ საზოგადოებას წაკითხული, არც მეგობრებს და არც ახლობლებს, მაგრამ აი როდესაც რაღაც კონკურს ვუახლოვდები ხოლმე და უნდა გავაგზავნო სადღაც, ამ შემთხვევაში მჭირდება ხოლმე ადამიანი, ვისაც წავაკითხებ, რომ თქვა შთაბეჭდილება გავიგო როგორც მოახდენს. თორე ისე ძალიან ბევრი მაქვს დაწერილი ჩემთვის მხოლოდ და ჯერ არავის წაუკითხავს და როცა წაკითხვის პროცესი დგება, პირველ რიგში დედა ჩემი კითხულობს ხოლმე, ესე უცებ, რომ ვინ უნდა წაიკითხო, შემდეგ შეიძლება მეგობრებს გავუგზავნო ხოლმე და ნუ ისეთი კრიტიკა და რაღაც არ შემხვედრია, სიმართლე რომ გითხრათ, ძალიან ისეთი ვთქვათ მითითება ან რჩევა, რომ აი მოდი ეს შეცვალე და აი ეს რო ესე დაგეწერა ან სხვანაირად ან რაღაც პერსონაჟების ხასიათში რაღაც რო ჩავიდნენ ვინმე კითხველი, ასეთ შემთხვევა არ მქონია, მაგრამ მახსენდება, როცა ერთი რაღაც ნაწილი სტატია იყო ღონდეს ანალიტიკური, კარგად ვერ მიხვდნენ და მე რო ავხსენი, ანუ ჩემი აზრი ალბათ კარგად არ მქონდა გადმოცემული, მე ჩავასწორე ის ნაწილი. მხოლოდ ეს ერთი შემთხვევა მახსენდება, თორე ესე რა თქმა უნდა მნიშვნელობა არ აქვს, ვთქვათ, რა პროფესიის ადამიანი წაიკითხავს, იქნება ეს ბავშვი დიდი თუ არც ასაკს აქვს მნიშვნელობა, არც ქეს და არც პროფესიას. ჩემთვის ყველა ნებისმიერი ადამიანის აზრი რა თქმა უნდა მნიშვნელოვანია და ზოგადად ვფიქრობ, რომ ძალიან ბევრ ადამიანს უნდა წააკითხო სხვადასხვა სფეროში მოღვაწეს, სხვადასხვა სოციალური მდგომარეობისას, რომ ყველას ფენის ასე ვთქვათ აზრი იყოს შენთვის მისაღები და მე შემდეგ დაფიქრდე, რამდენად სწორად წერ, რამდენად ყველა გებულობს რას წერ, ვთქვათ, ბავშვმაც თუ გაიგოთა უკვე მოზარდმაც და დიდმა ადამიანს, ეს უკვე სწორად წერ, რომ ყველასთვის მისაღებია შენი აზრები და შენი სათქმელი მიტანილია უკვე მკითხველამდე. შესაბამისად, რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანია მათი რჩევებიც ჩემთვის. ძალიან კარგი. შეიძლება მე ერთ რაღაცას ვიტყვი, ანუ საზოგადოება არ არის ისე ჩამოყალიბებული და ყველა ადამიანი ინდივიდია და ყოველას რაღაც თავისი განსაკუთრებული მოწონებები აქვს სხვადასხვა ნაწარმოების მიმართ, ანუ ყოველას რა თქმა უნდა არ მოეწონება. თუმცა ვიტყვი იმას, რომ ძალიან საინტერესოა ჯანსაღი კრიტიკა და იმიტომ რომ მე ყოველ შემთხვევაში ვფიქრობ იმას, რომ ვიღაც რო ჯანსაღად მაკრიტიკებს, ეს ჩემთვის ძალიან დიდი ზრდაა. იმიტომ რომ მე ჯანსაღი კრიტიკით უფრო მეც ვიზრდები, უფრო მეტ განათლებას ვღებულობ და ვცდილობ, რომ უფრო მეტად ძლიერი შევქნა იმისათვის, რომ იმან თავის ჯანსაღი კრიტიკა გამოასწოროს. რაც შეეხება ახლა ჩემს ნაწარმოებს, პირველთვის უკითხავ დავით ნახბები ნანუკასაც და ასე მე ვიტყოდი, რომ დაწერისთანავე მორჩები თუ არა, მაშინვე პირველი უნდა წავუკითხო დედას. და ყოველთვის არ ქონია დადებითი შეფასება, თუმცა ყოველთვის ვითვალისწინებ მის რჩევებს.
ძალიან კარგი. ძალიან საინტერესო, ნუ ეხა მითუმეტ ეს ძალიან გავრცელებულია ეს მეთოდი, ძალიან აქტიურია სოციალური ქსელები, ძალიან ბევრი პოსტები მინახია საკუთარი ლექსები გამოქვეყნებული, თუ მოთხრობები, თუ ნოველები. თქვენ თუ გქონიათ სურვილი, აი წაღა გადაცემის დაწყებამდე მირზა მითხრა, რომ არ მომწონსო როდესაცო ჩემ ლექსებს აქვეყნებენო, თუნდაც ვიდეოსო, თუ გქონიათ ესეთ და იქიდან თუ მიგიღიათ შენიშვნების, აი სრულიად უცხო ადამიანებისგან, ან ანუ Facebook-ში აქტიურ მომხმარებელი ვარ ზოგადად, მაგრამ ესე რომ ანუ რასაც დავწერ ყველაფერს პოსტავ და ესე ნამდვილად არ არის, თუმცა ანუ ჩანაწერების ფუნქცია რომ აქვს Facebook-ში, იქ მაქვს რამდენიმე ჩანაწერი ჩემი, ეს მოთხრობაც ასევე გაზიარებული მქონდა ოღონდ უკვე კონკურსის პერიოდში და ძალიან ესეთი თბილი კომენტარები მივიღე, ძალიან ბევრი პირადად მწერდა, ძალიან ბევრი დამიკომენტარა და ყველას მოეწონა ეს კონკრეტული მოთხრობა, თორე ისა რამდენიმე ჩემი ჩანაწერი მაქვს ატვირთული. გარდა ამისა, სტუდენტობის პერიოდში მქონდა ხოლმე ანუ სტატიებს და რაღაცებს ყოველთვის ვწერდი და ანუ ეს გამოხმაურება ყოველთვის გრძნობდი, ვთქვათ, მკითხველის მხრიდან და უფრო მეტად დადებითი იყო და ძალიან სასიხარულოა, რა თქმა უნდა. რაც შეეხება ჩემს ნაწარმოებს, მე ძალიან არ მიყვარს, როცა გამოვაქვეყნებ ხოლმე სოციალურ ქსელში, რატომ მაგ არ ვიცი. თუმცა მე ჩემი პირადი მოსაზრება და ჩემი ხედვები, მე ყოველ შემთხვევაში მირჩენია Facebook-ზე გამოქვეყნებას, ძალიან ბევრი ვიარო სხვადასხვა ქალაქში და რეალურად გავაცნო ჩემი ნაწარმოები ხალხს და რეალურად გავმართო დებატები, თუნდაც აბსოლუტურად ყველა დასმულ კითხვაზე გავცე ზუსტი პასუხი და აქედან გამომდინარე მირჩენია პირადად ვესაუბრო ადამიანს და პირადად გავაცნო ყველა ის ნაწარმოები, რაც მაქვს. ძალიან კარგი, მადლობა. კიდევ ორივესგან მაინტერესებს, პირველ რიგში შენ მითხარი, ამჯერად შენ დაგითმობ პირველ. ძალიან მაინტერესებს თქვენი შემოქმედება, თქვენთვის რამდენად მნიშვნელოვანია, როგორ მოდის მუზა, ეს რაზეა ძირითადად თქვენთვის დამოკიდებული, ხასიათზე, გარემოზე, ანუ რა უნდა იყოს კარგი, ასე ვთქვათ, პირობა იმისათვის, რომ თქვენ დაწეროთ? ვიტყვი, ყველაზე მეტად რაც მე მიყვარს, ეს არის მარტოობა. როდესაც მარტო ვარ, ჩემი თავი მგონი აბსოლუტურად ყველაფერი. სიამონის ღამე მარტო სეირნობა, რაც ყველაზე მეტად მომწონს და აქედან გამომდინარე არის პერიოდები, როცა არ მიყვარს მარტო ყოფნა, ან არ მიყვარს ღამე მარტო სეირნობა, თუმცა ძალიან დიდი როლი ითამაშა მარტოობის სიყვარულმა, რაც ძალიან ხშირად მაწერინებს ლექსებს. და აქვე მითხარი ყველაზე უცნაური მომენტი, თუ გქონია ეგეთი, რა დროსაც უცებ მოვიდა მუზა და არიყავი დაუშვათ ისეთ გარემოში, თუნდაც მარტო და მაინც დაწერე ლექსი, ან რა არის? გავიხსენებ, ვიყავი დაახლოებით 19 კლასში, როცა ქიმიის საკონტროლო მქონდა და მე საერთოდ არ ვიყავი მომზადებული საკონტროლოსთვის, როცა მასწავლებელმა დაარიგა რეულები, საერთოდ არ ვიცოდი რა უნდა დამეწერა, გადავიწერე პირობები და პირობების შემდეგ მასწავლებელს მიუძღვენი ლექსი, რომელიც საკონტროლო რეულშივე დავწერე და სიმართლე გითხრათ, რაღაცები მითხრა, რაღაც კომენტარი გააკეთა ლექსზე და როგორც ვიცი, საკმაოდ მაღალი ქულა დამიწერა ლექსის გამო. ძალიან კარგი. ნანუკა, შენ რას გაიხსენებდი? ესეთი უცნაური შემთხვევა არ მახსენდება, მირზას მსგავსად მეც მოუყვა, თუმცა ჩემთვის ნიშნულოვანია კი მარტოობა, სიწყნარე, სიმშვიდე, ანუ ესე ხალხმრავალ ადგილში ვერ დავწერე ესე უცებ. მაგრამ ყოველთვის ვნატრობ ხოლმე, რომ ნეტა ფიქრების ავტომატურად ჩაწერა შეიძლებოდა, იმიტომ რომ ვფიქრობ ხოლმე, იმდენი იდეა მომივა, იმდენი რაღაცის დაწერა მინდა, მაგრამ ნუ შეიძლება უბრალოდ სადმე მიდიხარ გზაში და იმ მომენტში ვერ დაწერო. ხშირად ვაკეთებ ხოლმე რაღაც პატარა ჩანიშნებს მობილურ ტელეფონში იდეების დონეზე და მე რა ვცდილობ, რომ ეს ყველა იდეა ისევ გავიხსენო თავიდან, ის გრძნობები და შთაბეჭდილებები, რაც მქონდა, და ვაქცია უკვე მოთხრობათან, რაღაც ნოველად. Ну, заказать წერის პროცესში, რა თქმა უნდა, ალბათ ყველა ადამიანი, როცა რაღაცას ხნი, შეიძლება ეს წერას არ ეხება, მოთხრობებს არ ეხება და არ ვიცი, მეცადინეობას, რაღაც სიმფიდე სიწყნარე, რა თქმა უნდა, გვეხმარება მობილიზებაში. თუ ყავთ თქვენი საყვარელი ქართველი, ან უცხოელი მწერალი, პოეტი, თუ აიგივებთ ხოლმე საკუთარ თავს მასთან, თუ უფრო
ან თუ გაქვთ ისეთი ნაწარმოებები, რომელსაც ფიქრობთ, რომ აი რაღაცა რომელიმე წერლის ან პოეტის რაღაცა სტილი დაკრავს ამ თქვენს ნაწარმოებს, თუ უფრო ფიქრობთ, რომ რაღაცა იყოთ ინდივიდუალურები და რაღაც განსხვავებული შექმნათ და ახალი აჩვენოთ თქვენს მკითხველს? ანუ ჩემ შემთხვევაში ზოგადად წერა რატო დავიწყე და რატო მომეწონა, ეს იყო ბავშვობაში წაკითხული ანა ფრანკის დღიურები. იმ დღეს ვე წავიკითხე თუ არა, მე დავიწყე დღიურების წერა და სადღაც 3 რეული მქონდა გავსებული. იქიდან აღარაფერი აღარ არის ახლა დარჩენილი, მაგრამ ანუ ანა ფრანკის დღიურების წაკითხვამ ძალიან დიდი როლი მოახდინა ჩემზე. არა მარტო ამ შემოქმედებით პროცესში, ასე რომ ვთქვა, ზოგადად ან ძალიან ბევრი რამე მასწავლა ამ ციკლმა და დღემდე ესე გრძელდება. ანუ არ გამნელებია ეს შთაბეჭდილებები და შიგადაშიგ ზოგჯერ კიდევ გადავიკითხავ ხოლმე ამ ციკლს. რა შეეხება ქართველ მწერალს, ჩემთვის საყვარელი მწერალი არის გოდერძი ჩოხედი, იმიტომ რომ არც მის მოთხრობების წაკითხვის დროს ძალიან ბევრ რამეზე შეგიძლია რომ დაფიქრდე ადამიანი და არც თითოეული ფრაზა რაღაცას გიყვება განსაკუთრებულ. აქედან გამომდინარე ჩემთვის უსაყვარლეს მწერალად ითვლება, თუმცა ის რომ ვინმე სტილს მიუბაცო ან რაღაც მის სტილში უწერო, ამისი არც სურვილი მაქვს და არც მცდელობა არ მქონია და მე მგონი ყველაზე ცუდი რაც შეიძლება გაუკეთო საკუთარ თავს ის არის რომ ვინმე მიბაცო, მითმეტეს წერის პროცესში ში პირიქით ვცდილობ ხოლმე რომ რაღაცა მსხვანაერი დავწერო რა და ნუ რა ვიცი. მადლობა. მირზა, შენ რას გეტყვი? ძალიან მოკლედ გითხარით. შენ კი ბატონო, ჩემთვის მე ვიტყოდი იმას, რომ ყველაზე მეტად ვაფასებ ქართულ მწერლებში გურამ დოჩანაშვილს. რაც შეეხება უცხოელ მწერლებს, ძალიან არ მიყვარს ზოგად, ხშირად არ მიყვარს რუსების მწერლები, თუმცა გამოარჩევდი ტოლსტოის ადამიანი, რომელმაც ლენინიზმის ხანაში პოვა სრულიად დიდი თავისუფლება რუსეთის მიწაზე. და ძალიან მოკლედ რომ ვითხრათ თქვენი საომავლო გეგმების შესახებ, ამბობთ რომ ძალიან მნიშვნელოვანია თქვენთვის თქვენი შემოქმედება, ამისი სტიმულიც გაქვთ და მაგალითი რატომაც უნდა გქონდეთ წერის სტიმული და თუ გეგმავთ არის საომავლო გეგმებში კრებულების გამოცემა საკუთარი კრებულების? ხო, კი, რა თქმა უნდა, იგეგმება. დაახლოებით 3 თვეში ვიწყებ უკვე ამ საკითხთან დაკავშირებით მუშაობას და იმედია ძალიან მალე გამოვცემ უკვე ჩემი კრებულს. აქვე გეტყვი იმას, რომ მუშაობ რომანს წერ ახლა, ხო? რამდენიმე სიტყვით რო გითხრათ, როგორც ვიცი, ეს პირველი რომანია თუ ძირითადად? არა, მაქვს დაწერილი რამდენიმე ნოველა, თუმცა ახლა ვწერ რომანს, რომელიც საკმაოდ დიდი გამოდის. რომანი შეეხება აფხაზებს, რომელიც საკმაოდ რთული თემაა დღევანდელ ცხოვრებაში და ვიცი, ვთხრობ კოტე სალაიას ცხოვრებას, რომელსაც მამა დაეღუპა საქართველოს აფხაზეთის ომში და დაღუპვის დაკრძალვის დღეს ბატონი თედო სალაია აქციას გმირად. ამაზე ერთიგად. ნანუკა, შენ რას მეტყვი? შენ რა საუბრები გაქვს? ჩვენ კრებულის გამოცემას მირზა სავით ასე ახლა მომავალში არ ვაპირებ, მაგრამ როდესაც რაღაცას წერ და აკეთებ, რა თქმა უნდა, გინდა რომ იმას რაღაც ლოგიკური დასასრული მოუწევნო. ანუ შესაბამისად შეიძლება ოდესმე სამომავლოდ ამის დროს დადგეს, მაგრამ ამ მომენტში არ ვიცი, ალბათ ჯერ საკმარისი რაოდენობის მოთხრობებიც უნდა მქონდეს და რა თქმა უნდა, ჩემი სურვილიც არის ციგნის დაწერა უფრო სკელტანიანის, ასე რომ ვთქვათ, სადაც ყველაფერი ის იქნება, რასაც უკვენა ფიქრი მაქვს და რა თქმა უნდა, ძალიან დიდი ჩემი ნაწილიც იქნება იმ ციგნში. დაახლოებით რა რაოდენობის, ასე ვთქვათ, მოთხრობები გაქვს? ასე არ ვიცი, მაგრამ დაახლოებით რამდენიმე, სადღაც 20-მდე შეიძლება იყოს, არ ვიცი, ნამდვილად არ ვიცი, ეს ძალიან ისე ვთქვი. შენ ლექსებს არ წერ, როგორც ვიცი? არა, ლექსებს არ წერ. ხო, ამიტომ გადაცემა უკვე უნდა დავასრულოთ, ჩვენი გადაცემა და არ მოგთხოვოთ ლექსს წაგვეკითხოთ, თუმცა უნდა თხოვოთ მირზას შენი ნებისმიერი შენი შემოქმედებიდან ლექსი რომ წაგვეკითხო, ეს უკვე შენი არჩევანია, შენ რომ ბატონო, ბრალდ სანამ ლექსს წავიკითხავდე, მინდა პატარა პროლოგი გავაკეთო ამ ლექსთან დაკავშირებით. ზოგადად ძალიან ბევრი ჯელმსმენია საუბარი საქართველოზე, რამდენად
რთულად უყურებს ახალგაზრდობა ზოგადად სამშობლოს თემატიკას და აქედან გამომდინარე არ ძალიან ხშირად მომისმენია სხვადასხვა ახალგაზრდებისგან, სხვადასხვა წარმომადგენლის სფეროსგან მოსაზრებები სამშობლოსთან დაკავშირებით, საქართველოსთან დაკავშირებით და გადავწყვიტე ეს ლექსი მიმეძღვნა მათთვის და გამოხმაურება ყოფილიყო მთლიანად მთელი ახალგაზრდობისთვის. ლექსი ესე ბრავო თქვენს ხელებს, ნუ რა თქმა უნდა ალეგორიულია. ბრავო. ბრავო თქვენს ხელებს. ბირჟაზე რომ ამოგხდათ უღირსი სული. ბრავო. ბრავო თქვენს მშობლებს. კაცად გზრდიდნენ და წაართვით გოლე. ბრავო. ვაშა მელოდრამა არის წაგებული. წვიმა ჩუმია და კარი ჩაკეტილი ვაშა ჩინოვნიკო. ყოფას მოორგებული ბირჟა. კაცობა და ყელი მოღერილი. ბრავო. ბრავო თქვენს ხელებს. ჭუჭყიან ხელით ყიდით ქვეყანას მიწას. ცას. მინდორს ველებს უბრალოდ კიო და ნეტა გენახად, ო საქართველო. ასე იეფად რატომ ყიდიან? რა დაუშავე ჩემოშვილო ახალთაობას? ან რაღაც ებრძვი მამა პაპების ველებს ნაბრძოლარს? შვილი გაყიდის თუ გაყიდის მამა დაგინდობს. შვილი გაყიდის თუ გაყიდის არა დაგინდობს. ფეხზე ჰკიდია შენი ხმა და ცოტა ყვერელიც. თვალზე ცრემლებით მომავალი ვითომ დაგინდობს არა და ხმა. ჩემი დედაც კარის ჯახუნით. ეს ყველაფერი ბლეფია და მორჩა. ეს არის. ქვეყანას უყიდით მანეთად და რამდენ კაპიკად მშობელი დედა ოთახში ტირის ქვეყანას უყიდით ას ამრიგად ქალი მეძავე. ვაჟი ორმაგად. ბლეფია მთავარი მათი ნამგზავრი. ლამაზი ქალი იღებს ოთხმაგად ჩინით მაღალი ჩვენი საზღვარი. ვყიდით ქვეყანას. ახლა არ არის ბლეფის დროება. ვყიდით ჩემს ენას ალბათ მთვრალია ჩემი გონება. ვაშა საქართველო. ვაშა მელოდრამაც. გაშრა საქართველო. გაშრა ჩემი ენაც. მადლობა. დიდი მადლობა მირზა, წარმატებებს გისურვებთ. ძალიან საინტერესო საუბრისათვის მადლობა სკეთყვით. იმედი გვაქვს, რომ ჩვენი გადაცემაც საინტერესო გამოვიდა. მე ამით უნდა დავამშვიდობო ჩვენს მსმენელს და მაყურებელს. ჩვენ ყოველ სამშაბათს 4 საათზე რადიო სამხრეთის კარიბჭის პირდაპირ ეთერში შევხვდებით ერთმანეთს, ასე რომ უნდა გვისმინოთ 97.7 და 5-ზე, თუმცა გადაცემის ნახვა შეგიძლიათ სამხრეთის კარიბჭის ვებგვერდზე SK News.G. მე კიდევ ერთხელ გეტყვით იმას, რომ სამ ჯავახეთის სახელმწიფო უნივერსიტეტის სტუდენტები ნანუკა მიქელაძე და მირზა ბურძელაძე იყვნენ ჩვენი გადაცემის სტუმრები და საუკეთესო სურვილებით დავამშვიდობებით ჩვენ სტუმრებს და გამშვიდობებით თქვენს მომავალ შეხვედრამდე.